ვინც ბოლო დაუშვებს ხელებს, ის მოიგებს. დრო წავიდა. გურჯაანში ვართ ჩამოსულები, აქ ვატარებთ ამ ჩელენჯს და მოდით გავიცნოთ ჩვენი გურჯაანელები. გიორგი გაბუნიძე. სოსო ზურიგმადაშვილი. გიორგი კახაბერი. გიორგი ნადაშვილი. თავიდან ესე მოგიწევთ ცოტა ხანი ცარიელი კათხები, თუმცა შემდეგ ნამდვիր ბავარიულ ლუდს ჩავასხავთ ამ კათხებში, ამიტომ შეინახეთ ძალები. მე არა მგონია მაქამდე გავიცნოთ. დღეს ტყუილად არ ვართ გურჯაანში. 29 მაისს გურჯაანში ტარდება ნამდვილი ბავარიული ლუდის ფესტივალი. საღამოს 5 საათიდან შეგეძლებათ ცენტრალურ პარკში მოხვიდეთ, სადაც დაგვხვდებათ კარგი მუსიკა, უამრავი აქტივობა, აი ესეთი აქტივობები და უფრო მაგარი სიგიჟეები და რაც მთავარია უამრავი შტარნბერგერი, ნამდვილი ბავარიული ლუდი. ფესტივალზე ბიჭებო ესეთი აქტივობებში მონაწილეობის მიღებით შანსი გეძლევათ მოიგოთ მთავარი პრიზი ბავარიაში მოგზაურობა. ასე რომ არ გამოტოვოთ 29 მაისი, მიდით აუცილებლად გურჯაანის ცენტრალურ პარკში და მოიგეთ პრიზები. და თუ გურჯაანში ვერ მოხვდებით, სხვა ქალაქებშიც ჩატარდება ეს ფესტივალი, შეგიძლიათ წახვიდეთ გორში, ქუთაისსა და ზუგდიდში. კაი, მოდი შემოვიტან ლუდებს და დავასხავ ნელ-ნელა. შტარნბერგერებს ვასხავთ მოკლედ 400-იანებს ორივე კათხაში. აუ, დამძიმდა. ეგა, შევავსეთ ლუდებით, ბოლომდე არ შევსებ. დევ! არა, პირველი ადამიანი გამოეთიშა. შენთვის საჩუქარი მაქვს. მოკლედ, კი გამოეთიშე პირველი, მაგრამ შტარნბერგერს იმსახურებ. ეს ქუდი ბავარიული და ეს საყვირი, ეს ყველაფერი ფესტივალზე დაგხვდებათ, შეგიძლიათ მიხვიდეთ და კარგად აბა. ბიჭებო, ხელები გაშალეთ და მოიწიეთ ჩემთან ახლოს. რომ მოვიგონიოთ ჩვენი. არა, ჩამოწია მეორე მონაწილე. შტარნბერგერის ლუდი შენ. მადლობა. ეს ქუდი. გელოდებით 29 მაისს. მოკლედ დარჩენილია ორი მონაწილე, გასულია 6 წუთს ნახევარი და უკვე განზე კარგად გავაშლევინეთ ხელები. ბიჭებო, ბოდიში, მაგრამ ცალ ფეხზე უნდა დადგეთ რა. 3 2 1. ცალ ფეხზე გრძელდება ჩვენი ჩელენჯი. ვა, ძალიან დაიძაბა. 8 წუთი გავა მალე. არა, გავარდა, გილოცავ მოგებას. გამარჯვებულს მოდი მივცეთ. მაინც გავიყოფთ ეხლა რა. ლუდები, რა თქმა უნდა, შტარნბერგერი, ნამდვილი ბავარიული ლუდი და შენ გამარჯვებული. შტარნბერგერი უამრავი. ჩვენ გელოდებით 29 მაისს გურჯაანის ცენტრალურ პარკში ბავარიული ლუდის ფესტივალზე.